ვანახი გვაქვს უკვე რომ გამოვა და აქ ავდგევარ და ველოდები. კი, პირდაპირ არღვევთ თქვენ კანონმდებლობას. ეს არის ადმინისტრაციული წარმოება. საჯაროა, შეუშვით ხალხი. ჩვეულებრივი საჯარო წარმოებაა, მოქალაქეებს აქვთ უფლება დაესწრონ. არაფრის რა უნდა შეაჯამონ, რა ოქმი უნდა შეაჯამონ, პირწმინდად წააგეთ თბილისი, წაგებული აქვთ. გაყალბებული არჩევნები წააგეს. და ნახეთ, სად არის ბორსენი? აი ეს არის სახელმწიფო უწყება, შეხედეთ. ჩვეულებრივად საჯარო არის ხდომა, ადმინისტრაციული წარმოება მიმდინარეობს, ხდომა არის საჯარო, უნდა შედიხვან თქვენც და უნდა შეუშვან მოქალაქეები. ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. გაამაგრეს თაგეთის ციხე, იმიტომ რომ ჩადიან უკანონობას. ეგ არის ეხლა აქ რაც ხდება. ხო. ესე იგი, შეხედეთ ხალხო რა, ერთი წამი რა, აი სად არის განთავსებული, აი არ ვიცი, სად არის უღისი სიტუაცია, ორი ოლქი არის, ვაკე და საბურთალო და სად არის განთავსებული შენობა, შეხედეთ, რას გავს? და თანაც წარმოება არის საჯარო, ეს არის ადმინისტრაციული წარმოება, ხალხს აქვს უფლება შევიდეს, გაესწროს ამ ხდომას და პოზიცია დააფიქსიროს. ამის იქით რაც ხდება, ყველაფერი არის უკანონო, იმიტომ რომ პირდაპირ ირღვევა საქართველოს კონსტიტუცია.